კახეთი მწვანე ზონა აღარ არის. კორონავირუსის პირველი შემთხვევა ყვარელში დაფიქსირდა და იმედია იმ ადამიანებს, ვისაც დაინფიცირებულთან ჰქონდა კონტაქტი, არ აღმოაჩნდება COVID-19. რა შეიცვლება ამის შემდეგ ყვარლის მუნიციპალიტეტში? იგეგმება თუ არა რაიონის ჩაკეტვა ან სხვა მკაცრი ზომების მიღება და როგორ დაეხმარება ადგილობრივი ხელისუფლება პანდემიის გამო დაზარალებულ ადამიანებს? ჩვენს კითხვებს ყვარლის მერი როსტომ სესიაშვილი უპასუხებს. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ტელეკომპანია გურჯანის ახალ ამბებში. დავიწყოთ საუბარი კახეთში კორონავირუსის პირველ შემთხვევაზე, რომელიც ყვარლის მუნიციპალიტეტში დაფიქსირდა. რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, ვისთან ჰქონდა დაინფიცირებულ მედას კონტაქტი და ყველა მათგანის იდენტიფიკაცია თუ შეძელით უკვე? მოგესალმებით, პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს ტელემატურებელს. ქალბატონის მდგომარეობა სტაბილურია, ნორმალურია, მიმდინარეობს გამოკვლევა ჩვენი ინფორმაციით და აბსოლუტურად ყველა კონტაქტი, რომელიც მას გააჩნდა, როგორც პაციენტებთან, ასევე სხვა ადამიანებთან, მოკლეულია, მოძიებულია. მათი ტესტირება პრაქტიკულად დღეს დასრულდა, ასე ვთქვათ, ბოლო 11 ანალიზი დღეს გაიგზავნება ლუგარის ლაბორატორიაში. სხვა დანარჩენ, ასე ვთქვათ, ტესტებზე პასუხები შემოვიდა და უარყოფითია. უარყოფითი პასუხები დადგინდა, ასე ვთქვათ, ამ ადამიანის კონტაქტით. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ, როგორ განვითარდება მოვლენები და პირველი შემთხვევის დაფიქსირების შემდეგ ხომ არ გეგმავთ ზომების გამკაცრებას, მაგალითად რაიონის ჩაკეტვას? ამასთან დაკავშირებით მოლოდინები არ გვაქვს, გამომდინარე იქიდან, რომ მის გარშემო არსებულ კონტაქტებს არავის არ დაუდგინდა კორონავირუსი. შესაბამისად, გამკაცებასთან დაკავშირებით ნებისმიერი გადაწყვეტილება არ არის მიღებული. აღნიშნულ საკითხს თავისთავად ცხადია ეპიდემიოლოგების და ეპიდემიოლოგები გადაწყვეტენ და მათი რჩევებისა და რეკომენდაციების მიხედვით მოიცავს. რა პრევენციულ ღონისძიებებს ატარებს ყვარლის მერია კორონავირუსთან საბრძოლველად? ეხლა მიმდინარეობს, უკვე რამოდენიმე დღეა მიმდინარეობს და ამ წუთებშიც მიმდინარეობს თერმოსკრინინგი რაიონის მასშტაბით. გარკვეული რაოდენობა დასრულდა სოფლების. ხვალისათვის დავასრულებთ მთელი რაიონის თერმოსკრინინგის დასრულებას. მათ შორის პარალელურად ჩვენი ადგილობრივი ძალებით ვახორციელებთ როგორც საერთო საცხოვრებლების დეზინფექციას ყოველდღიურ რეჟიმში, ასევე თავშეყრის ადგილების, გაჩერებების დეზინფექცია მიმდინარეობს ყოველდღიურ რეჟიმში, ადმინისტრაციულ შენობების სასწრაფო სამედიცინო დაწესებულებები დეზინფექცია ყოველდღიურ რეჟიმში, დღის განმავლობაში მიმდინარეობს დეზინფექცირება. ამავე დროს თვითიზოლაციაში არიან ის ადამიანები, ვისთანაც კომუნიკაცია ჰქონდათ და ჯერჯერობით არ იყო შესწავლილი. მათ შორის კარანტინში არის ის ადამიანები, ვისთანაც მჭიდრო შეხება ჰქონდა. დღეს საბოლოოდ მათი პასუხების გადამოწმდება, მათი ტესტებიც და ანალიზების გადამოწმდება და უკვე შემდგომ ეპიდემიოლოგების რეკომენდაციებისა და რჩევების მიხედვით ვიმოქმედებთ. თქვენი ინფორმაციით, სად შეიძლება დაინფიცირებული იყო იგი? არ გვაქვს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ჯერჯერობით. ეპიდემიოლოგებს ველოდებით, ისინი სწავლობენ აბსოლუტურად ყველაფერს დეტალებში და ბუნებრივია ჩვენც და საზოგადოებაც მათ განცხადებას დაველოდებით და დავეყოდნობით. ეს საკმაოდ საპასუხისგებლო ნაწილია, ზოგადად მისი კონტაქტებით და წარმომავლობაც ბუნებრივია და ამასთან დაკავშირებით არც კომპეტენტური ვიქნებით და არც კიდევ გვაქვს ჯერჯერობით ჩვენ დონეზე ინფორმაცია. ველოდებით ეპიდემიოლოგების შესწავლილ შედეგებს. ყვარლის მუნიციპალიტეტის მერიას რა გეგმა გაქვთ უმუშევრად დარჩენილი ადამიანების დასახმარებლად? თქვენ იცით, რომ დღეს ბევრმა სამსახური დაკარგა და მძიმე სოციალური მდგომარეობა აქვს მათ. სამსახურის და სამუშაო საშემოსავლის შემოსავალ დაკარგულ ადამიანებთან დაკავშირებით ეკონომიკის
მინისტრმა და მთავრობამ გააკეთა განცხადება, რომ შეიქმნა პლატფორმა, სადაც შეძლებენ მოქალაქეები დარეგისტრირებას და ინფორმაციის მიწვდას, თუ რა, ასე ვთქვათ, სამსახურეობრივი შემოსავლები ჰქონდა და რა სამსახურები დაკარგეს. რაც შეეხება უშუალოდ მუნიციპალიტეტის ქმედებებს, ამ დრომდე დავეხმარეთ უკვე 2800-2900 ადამიანამდე სოციალურად შეჭირვებულს, მათ შორის ბაღის აღსაზრდელებს. პარალელურ რეჟიმში ჩვენ ვეხმარებიან ბიზნესმენები, მათ მიერ მოწყვილ პროდუქტებსა თუ სადეზინფექციო ხსნარებს ვანაწილებთ, ასე ვთქვათ, პარალელურ რეჟიმში სოციალურად გაჭირვებულ ადამიანებზე, მათ შორის კოლ-ცენტრზე შემოსული ინფორმაციას დაყრდნობით უკეთებთ იდენტიფიცირებას ადამიანებს და მათ უგზავნით, გვაქვს სარეზერვო კალათები, ამ წუთებშიც დასაწყობებული არის დაახლოებით 100 კალათი, რომელსაც პარალელურ რეჟიმში თან კოლცენტრიდან ჩვენი ინფორმაციით რწმუნებულების, დეპუტატების და სხვადასხვა გზით ყოველდღიურ რეჟიმში ამ სოციალურ შეჭირვებულ ადამიანებთან კომუნიკაცია გვაქვს და ვისაც ეს საჭიროება დახმარება უწყვეტ რეჟიმში ვახდენთ მათ მომარაგებას. მათ შორის მუშაობენ მოხალისეთა ჯგუფები, რომლებიც ჩართულები არიან როგორც თერმოსკრინინგში, ბუნებრივია თერმოსკრინინგის რეჟიმი და მიმდინარეობა არის ის, რომ მოსახლეობის ოჯახებში მიდიან და ადგილზე უტარებენ თერმომეტრით სიცხის ტემპერატურის გაზომვას და ბუნებრივია პარალელურად ხდება მათი მოკითხვაც კიდევ ასე ვთქვათ კვეთებით. შესაბამისად სრული ინფორმაცია ვფლობთ ჩვენს Facebook page-ზე, განთავსებული არის ჩვენი კოლცენტრის ნომერი, ორ ჯგუფად მუშაობს, ორ ასე ვთქვათ სმენად მუშაობს ჩვენი კოლცენტრი აქტიურად, აბსოლუტურად ყველა ინფორმაციას გვაწვდის სხვადასხვა სამსახურებს უნაწილებს და აი ამ რეჟიმში ვახორციელებთ მოსახლეობასთან კომუნიკაციას, როგორც ფიზიკურ, ისე სატელეფონო და სოციალური ქსელითაც, ბუნებრივია, გვაპატრობინებენ და შემოდის შეტყობინებები. ბატონო როსტომ, როდესაც თერმოსკრინინგს უტარებენ ხალხს, ალბათ ხედავენ, რომ მართლაც მძიმე სოციალური მდგომარეობა აქვს ბევრ სამსახურ დაკარგულ ადამიანს. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ ადამიანებს სახელმწიფო ცენტრალური ხელისუფლება შექმნა სპეციალური პლატფორმა, სადაც სამსახურის დაკარგვის კომპენსირებას, რაც გაცხადებული არის საზოგადოებისათვის, უკეთებს, ხოლო რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვისაც ინდონეზე უჭირს სოციალურად ეხლა პირველადი საჭიროების არამალფუჭებადი პროდუქტებზე აქვს დეფიციტი, მათ ბუნებრივია ვეხმარებით და როგორც გითხარით, სარეზერვო პაკეტებიდან თუ გეგმეური პაკეტებიდან ვაძლევთ. მათ შორის ეხლა ამ წუთებში მიმდინარეობს ბიუჯეტის კორექტირება, ხვალ როგორც მოგეხსენებათ, სადაც საგრებულოს გეგმეური სხდომა აქვს, ხვალ ტარდება სხდომა, მასზე იქნება გატანილი თანხების, ეკონომიების კიდევ დამატებით ეკონომიების დანაზოგების სხვადასხვა მუხლებიდან ამოღება და აკუმულირება აი ამ სოციალური პაკეტების შესაძენად, როგორც ბაღის აღსაზრდელებისათვის, ისე სოციალურად გაჭირვებული ადამიანებისათვის. თქვენს გეგმაში მხოლოდ სოციალურად დაუცველი ადამიანებისა და საბავშვო ბაღის აღსაზრდელების დახმარება შედის. რა თქმა უნდა. კარგით გასაგებია, მადლობა, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. გვესაუბრებოდა ყვარლის მუნიციპალიტეტის მერი როსტომ სესიაშვილი. მადლობა და მშვენიერი.